ბევრი ფიქრის შედეგად თიკო მობრძანდი და მარიამი. არ ვიცი როგორ გადაინაწილებთ, ერთ-ერთი თქვენგანი არის U2, მეორე თქვენგანი არის BB King-ი. U2-ს და BB King-ის დუეტს გთავაზობთ. Love comes to town, ხო რა? მე მგონია რომ თქვენი ეს განსხვავებული ტემბრების სინთეზი ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან სერიოზული რინგი გვექნება. ასეთი ჯანსაღი ეჭვი მაქვს. წარმატებები გოგოები. მარიამი თიკო, ფანტასტიკური დუეტი გამოგვივიდა, მათ შეურჩიე BB King-ის და U2-ს კომპოზიცია. არაჩვეულებრივად გაართვეს თავი. მე და მარიამი საკმაოდ თანაბარი ძალებით ვაპირებთ ბრძოლას, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული ხმის ტემბრი გვაქვს. შიშის მომენტი, რასაც ქვია, შიშის მომენტი არ მაქვს. მე შინია მარტო მაიას. აი იმ წუთას რაც გააკეთებს, არავინ არ იცის. ნახოთ რა იქნება. რაც შეეხება თიკოს, ანუ როცა მაიამასთან დავაყენა, მიუხედავად ასაკობრივი ზღვარისა, არ შევშინდი, ვფიქრობ რომ ორივეს თანაბარი შანსები გვაქვს და ანუ ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ვინ უფრო მაგრად იმღერებს რინგზე. შემიძლია რომ ჩემი თავი ბოლომდე წარმოვაჩინო ამ სიმღერაში და ძალიან დიდი შანსები მაქვს იმისთვის რომ რინგი მოვიგო. ეს აი ისევ ამ სიტუაციაში ვარ, არ ვიცი. ორივე ძალიან მაგარი. აი მაია ის ადგილი როა ეგ როცა მარტო რჩება და სხვა ტონა თითქოს სხვა ტონალობაში იწყებს არის მაგარი მე ყველაზე მეტად ის მომწონს. და მეც რა მომწონს რა ორი სხვადასხვა ტემბრია, ორი უძლიერესი გოგოა და ძალიან მაგარი რინგი ექნებათ. მომწონს ძალიან ზუსტად ეს რა სხვადასხვა მიდგომა აი ამ დუეტში, ამ კომპოზიციისადმი. და აძლევს საშუალებას რომ აი მართლა შერკინება იქნება, მართლა რინგი იქნება, ეს ისეთი სიმღერაა რა და აი აქ მართლა ვინც აჯობებთ მე ესე მგონია იმ მომენტში. კი, ზუსტად იმ წამს გადაწყდება ეს ყველაფერი და რასთავარი გამოვიდა რა. შედგათ. და ორივეს უსურებ წარმატებებს და დანარჩენი რინგზე ვნახოთ. მადლობა. ორივე ლამაზი და მომხიბლელი. ერთნაირი იმიჯი და სიმღერის ნიჭი. მაშასე შეეგებეთ თიკო მოსემღვრლიშვილი. დამის პირისპირ მშვენიერი მარიამ დოკვაძე.
თიკო მოსემგრიშვილი. მას საოცრება ჩაატარეთ. მაიამ, სანამ შენსაც მოვისმენთ, დათოს კითხოთ თავის შთაბეჭდილებები. კარგი იყო, კარგი ძალიან. ცოტა მეტი, ცოტა ხმამაღალი იყო, ნუ ესეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ სამაგეროთ მუხტი იყო, აი ძალიან მაგარი და რთულია გამორჩევა, რთულია, ძალიან რთულია, თუმცა პროფესიონალისთვის აი ეს ოდნავიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო და აქედან გამომდინარე, რა ვიცი, გაუკვირდება ვინმეს არ გაუკვირდება და იქეთ. ანუ თიკოსკენ იხვალ. მადლობა დათო. ლევა. პირდაპირ ვიტყვი რა თიკო. ლევა თიკოს გიხოს მაია. სტეფანე. მეც პირდაპირ ვიტყვი, მე ვთვლი რომ თიკო წარმოუდგენელი გოგოა. მიუხედავად იმისა რომ მარიამ არ დააკლო, მაგრამ თიკო არის წარმოუდგენელი გოგო, თიკო. 3-0 თიკოს დასარგებლად. მაია შენგამი იყო საბოლოო გადაწყვეტილება. თიკო თუ მარიამ? მარიამ. თიკო ნამდვილად ძალიან მაგარი გოგოა. მინდა აღვნიშნო ერთი მომენტი, რომ მარიამი არის 16 წლის და ძალიან მაგარი პარტნიორობა გაუწია თიკოს. აქედანაც არავინ არ დატოვებს შოუ. ცოტა რთული იყო თიკოსთან ესეთი პაექრობა და მარიამ ძალიან მაგარი გოგო ხარ. უბრალოდ მე ვერ ვკარგავ პროფესიონალიზმს, ყველაფერი წინ გაქვს მარიამ, მე სხვა გზა არ მაქვს, მე აუცილებლად უნდა დაუფასო თიკოს ეს მონაცემები და თიკო გადამყავს შემდეგ ეტაპზე. თიკო მოსემგრიშვილი გავაცილოთ. თუმცა მარიამის არაჩვეულებრივი იყო, მცველებმა აღნიშნეს კიდევაც. ძალიან დიდი მადლობა თიკოს. ძალიან მაგარი გოგო. ძალიან. მინდა მივმართო ჩემ კოლეგებს. ამ გოგოს გარეთ ამ შოუდან არავის არ დატოვებს, შეგიძლია არც მომმართო, იმიტომ რომ მიუხედავთ იმისა, რომ ვთვლი რომ მარიამმა არ აგვირჩია ჩვენ ორ შორის აირჩია, მე ვთვლი მაინც რომ შეცდომა დაუშვა, რატო? იმიტომ რომ ის იყო პირდაპირ ჩემი და მე ამას დავამტკიცებ და მე მინდა ძალიან თუ დათო არ ჩამერთვება ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა მე ვაჭერ და მე მინდა რომ მარიამი სტეფანეს და შესაბამისად მისამას მეორე შანსი. რა მაგარია, რა მაგარია. მარიამ დოკვაძე, აპლოდისმენტები. მე ვარ ფრიად მოხარული და უბედნიერესი, რომ ამდენი ჩემი ბავშვი გადარჩა. მათ შორის მარიამი, რომელიც არის 16 წლის და რომელსაც მართლა ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. თიკო სუპერ პროფესიონალია, თიკო არის ერთ-ერთი ჩემი მთავარი კოზირი. ეს გოგო ზოგადად რომ მოვიდა და რომ მოუტრიალდი და რომ ვნახე იყო ჩემი გოგო. მართლა შეცდომა დაუშვა, ჩემთან რო არ წამოვიდა და მე ამას ვანახებ მაყურებელს, იგივე ამ თიკოს ძალიან სერიოზულ კონკურენციას გაუწევს, რომელმაც რინგზე მოუგო ეხლა. ვთვლი რომ ძალიან კარგად გამოვედი რა, ერთი გადასახედით რო გადავხედო, მართლა კარგი იყო. ძალიან გამიხარდა სტეფანესთან რო წავედი, ველოდი კიდევაც და ინტერვიუშიც თქვი რომ სტეფანესთან მიდოდა ძალიან.